Arabiz laboratoriis gamogonebebis muzeumi concurs energo efecturi sahalxo gamogonebebi itsqabs konkursis parklebshi shesatslebeli aris iseti sahalxo gamogonebebis da miginebebis tsarmodgena romlebits adamianebma svadasva qopiti saqjeroobebis dasakmaqopileblat shekmnes da amistvis piradi praktikuli gamotsileba tsotna adglobrevi resursebi da khalsatsqobi gamoiqenes konkursi monatsileobis miqoba sheutsdes sakartveloshi mtskhorob nebismier pirs matchuris nebismeri asakis da gamotsilebis gamogonebebs skolis mosstavlebsa tu studentebs mtsire biznesebsa da mtsa Suntem organizații să mucăt asta șem. De te luat concursul ce să hată zucă de energie efectură pe spiul băze, tu martanga, vi se opră, trebuie să te ieșim cu iute, se se liberă de un tipis, ați poate le pisi identificare, pisi hemzonerie, ce înseamnă tot, mă gândesc, mă pit, mă dubă, mi strâng hartă, mă gândesc, mă studiaș. Ce mi mărtule băze, mi dar am uit, am ne-a nici nu luat, iar is mi mărtule, bar hat om gahta, s-a interesat, im din atrunc concursit, debat, ahaliseba, ma ce risim adamiane bis, vins am temut, da interesat, Mădloba, mătoistus, nu e salma, bim, urebels, Kairos Kalmitarabis programa, s-aus talian ambițiuri strategiuli, kegma, ociot la hutic listuist, da, hlobit, hutas milion zemet, adamien, sunt da misce sudoma, grad energii scaroebze, da, s-ore da, am inițiativi, s-am strategiuli, kegmis parglepsi, horțial deba, strapic Kalmitarabis laboratorie, bismier, romelicaris Kairos Kalmitarabis programis, laboratorie taxeli, odhmuzat hormet, kweganeș, funcționireps, Xeli, ყველა ქვეყანაში მიმდინარეობს ადგილობრივი გადაწყვეტების იდენტიფიცირება, სწორედ ისეთების, როგორც თქვენ აღნიშნეთ, როცა მოსახლეობა თავიანთი საჭიროებების გათვალისწინებით თავადვე აგვარებს მათ წინაშე მდგარ პრობლემებს, სწორედ ასეთ გადაწყვეტებს ვეძებთ ჩვენ და გვჯერა, რომ მოსახლეობა, როგორც წესი, უფრო ჭკვიანურ გადაწყვეტებს პოულობს ხოლმე იმ გამოწვევების საპასუხოდ, რაც მათ წინაშე დგას, სწორედ ამას ემსახურება ჩვენი კონკურსი, ეს არის გლობალური პროცესის ნაწილი და საქართველოში იდენტიფიცირებული გამოგონებები ასევე წარედგინება გლობალურ გუნდს, რომელიც აფასებს სხვადასხვა ქვეყნიდან შემოსულ გამოგონებებს. Am concursis parcăpși, rat ipis ideea bine, rat o mare sa interesu, ah, nici ne trom, adamiane biu pro, că te sad scoate în homim, scaus probleme. Ra și gamu i hate baez. Rogorc este adamiane biu, rom lepsa tu catra hat carb oli, saci roi bebi, act, care stau în tarobis program, este cerer, ola adamiane, și aici leba ihos carb oli, la camon gonebeli, hșirat cuen arpi croptan art armova, ce în sacutar taus, rogorc camon gonebeli, simt și am tohova și tu, ragate sacutari saci roi bebi, sapa სუხად გარკვეულ პროცესი ან ნივთი ან დანადგარი შევიმუშავეთ შევქმენით და შემდეგ ამას ყოველდღიურობაში ვიყენებთ სწორედ ასეთი ადამიანების იდენტიფიცირება გვინდა ჩვენ რომლებიც შესაძლოა ამ ეტაპზე არ თვლიდნენ თავს გამომგონებლად როგორც ასეთი თუმცა ნამდვილად მათ მიერ შექმნილი რაღაცა ძალიან მარტივი პროცესიც კი ენერგიის შემუშავების შენახვის ან დისტრიბუციის ნამდვილად არის გამოგონება და ჩვენთვის ასეთი გამოგონებები არის საინტერესო აუცილებლად აღსანიშნავია, რომ ჩვენ ვეძებთ გამოგონებებს, რომელიც დაკავშირებულია ენერგიის გამომუშავებასთან, განახლებადი წყაროებიდან გამომუშავებული ენერგია ამ შემთხვევაში არის პრიორიტეტი, თუმცა ასევე განვიხილავთ წიაღისეული ენერგიით მიღებული წყაროების უფრო ეფექტურ, ანუ უფრო ენერგოდამზოგავი მეთოდებით გამოყენებას, დისტრიბუციას ან ზოგადად ენერგიის დაზოგვის მეთოდებს. ხო, აი თქვენს ახსენეთ, რომ ხშირად ვერ ხვდებით ადამიანები, რომ ეს არის გამოგონება და ჩვენი რაღაცა მარტივი პრობლემის გადაწყვეტად მივიჩნევთ ამა თუ იმ მოქმედებას. ამიტომ კონკურსზე მინდა კითხოთ უფრო მეტი. როგორ ვაიდენტიფიცირებთ ჩვენ პოტენციური მონაწილეები ამ კონკურსისა, როგორ შეიძლება კონკურსში მონაწილეობა მიიღოთ და ზოგად ვისთვის არის შესაძლებელი კონკურსში მონაწილეობის მიღება? კონკურსი ღია არის ნებისმიერი პირისთვის, რომელსაც აქვს სურვილი მიიღოს მონაწილეობა, ასაკობრივი შეზღუდვა არ გვაქვს, რა თქმა უნდა. მივესალმებით ნებისმიერი ეტაპის გამოგონებას, ამ შემთხვევაში იგულისხმება როგორც საპროექტო წინადადება, მაგალითად თუ პირს აქვს რაღაცა იდეა, როგორ გამოიყენოს განახლებადი ენერგიის წყარო იმისათვის, რომ გამოიმუშაოს ენერგია ეფექტურად, ასეთ შემთხვევაში უბრალოდ იდეა შეუძლია შემოიტანოს, ოღონდ იდეა უნდა იყოს დამუშავებული პროექტის სახით. უბრალოდ თქვა, გამოვიყენებ ქარის ენერგიას, ამ ტიპის განაცხადები არ განიხილება, უფრო დამუშავებული პროექტური განაცხადები. ტრიალებთ განახლებადი ენერგიის ირგვლივ, ეს შეიძლება იყოს როგორც ქარის, წყლის და ასე შემდეგ. ეს არის თემა პრიორიტეტი.
ამოვიდეთ. Ანუ ამ შემთხვევაში თუ მოვიდა რაღაცა სხვა თემა, ის უბრალოდ ვალიდური ვერ იქნება. Უნდა იყოს ენერგიასთან დაკავშირებული, შეიძლება იყოს არაგანახლებად ენერგიაზე, იყოს ტიაგისეულზე, მაგრამ უნდა იყოს კავშირში გენერირებასთან და ან ეფექტურად გამოყენებასთან, რაც ნიშნავს იმას, რომ პირობითად თუ ჩაულებრივ შემთხვევაში გამოვიყენებთ რაღაცა X რაოდენობა ელექტროენერგიას პირობითად, ამ შემთხვევაში გამომგონებელი უნდა გვაწვდეს ხერხს, მეთოდს ან დანადგარს, რომელიც იყენებს უფრო ნაკლები რაოდენობით ენერგიას იგივე სამუშაოს შესასრულებლად. Ეს ჩავშალოთ, თუ შეიძლება ჩვენი მაყურებლისთვის შესაძლებლობა თქვენი ქსელიდან გამომდინარე, რომ ეს ყველაფერი არ ხდება მხოლოდ ქართული ოფისის დამკვირვებელთა თვალთა პლასაციერში, მოდი ესე ვიტყვი, და რეალურად 92 ლაბორატორიასთან გვაქვს საქმე, რომლის წარმომადგენლები მინიმუმ ამას ყველაფერს დააკვირდებიან და ამ შემთხვევაში ალბათ ინგლისურად წარდგენა ამ იდეისა იქნებოდა უკეთესი, თუ აქაც თქვენი ჩართულობა არის, აი UNDP-ს აი ეს მაინტერესებს. საგანამცხადო ფორმა დებს ვებგვერდზე გამოგონებაჩი, რომელიც არის ქართულენოვანი საგანამცხადო ფორმა, ძალიან მარტივი შესავსები არის, რაც დაჭირდება მოსახლეობას, ვინც ავსებს განაცხადს, არის უბრალოდ მისი გამოგონების ან პროექტის აღწერა და პლუს ფოტოსურათი. იმ შემთხვევაში თუ გამოგონება არ არის ნივთი და არის გარკვეული ტიპის საპროექტო წინადადება, ასეთ შემთხვევაში შესაძლებელია აიტვირთოს თქვა გარკვეული ნახაზების ფოტოსურათები. თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს არის გლობალური პროცესის ნაწილი და მართალი ბრძანდებით განაცხადი არის ქართულენოვანი, თუმცა გაეროს განვითარების პროგრამა უკვე შემდგომ უზრუნველყოფს შემოსული განაცხადების თარგმანს და გლობალურ პლატფორმაზე ატვირთვას, სადაც უკვე დააკვირდება ამ გამოგონებას 92 ქვეყნის წარმომადგენლები და ასევე გაეროს განვითარების პროგრამის ნიუ-იორკის ანუ მთავარი ოფისის სათაოფისი. Კი ბატონო, სათაოფისის წარმოება. შეჯიბრებით ეს ნაწილში უფრო ეფექტურობა ფასდება, უფრო ინოვაციურობა ფასდება, თუ გაუმჯობესება რაღაცა მოცემულობის. ანუ რა არის გადამწყვეტი კრიტერიუმი, რის მიხედვითაც შეიძლება რომ თუნდაც იგივე სააპლიკაციო ფორმის შევსებისას წარმოჩენისას გაითვალისწინოს პოტენციურმა აპლიკანტმა. Ამ შემთხვევაში ეს სამივე კრიტერიუმი, რაც თქვენ დაასახელეთ, ძალიან მნიშვნელოვანია და ჟიურის მიერ იქნება გათვალისწინებული. რა თქმა უნდა, გამოგვინაიდან ეს გამოგონებები შესაძლოა იყოს სხვადასხვა ტიპის, როგორც ვთქვათ, ენერგიის გენერირებაზე მიმართული, ასევე დისტრიბუციაზე ან გამოყენებაზე. აი სხვადასხვა კრიტერიუმი სხვადასხვანაირად შეიძლება მოერგოს კონკრეტულ გამოგონებას, ამიტომ სამივე ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა არ ნიშნავს იმას, რომ აუცილებლად სამივე კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეს გამოგონება იმისთვის, რომ გამოგონებელმა შემოგთავაზოს მისი პროდუქტი. ამიტომ ჟიური იმსჯელებს ამ მიმართულებით და შესაბამისად მოხდება დაჯილდოვება იმ პირების უკვე სექტემბერში, რომლებიც მიიღებენ მონაწილეობას და გამარჯვებულიც გვეყოლება. ჩვენი საპრიზო ფონდი არის 20,000 ლარის ოდენობით, რომელიც მოხმარდება გამარჯვებული პიროვნების ან პროექტის შემდგომ განვითარებას. რატომ ველოდებით, რომ იქნება აქტიურობა? ჩვენ გვაქვს უკვე გამოცდილება, გასულ წელს დავაარსეთ ქართული გამოგონებების მუზეუმი, რომელიც გაეროს განვითარების პროგრამის ვირტუალური პლატფორმაა და გვჯერა, რომ ზოგადად ქართველი ხალხი არის ნამდვილად შემოქმედებითი და გამომგონებელი. გასულ წელს ასევე ჩავატარეთ კონკურსი, რომელიც იყო სხვა თემატიკის და მივიღეთ საკმაოდ ბევრი შემოთავაზება. ჩვენც სასიამოვნოდ გაკვირვებულები დავრჩით, ამიტომ გვაქვს იმედი და მოლოდინი იმისა, რომ მიმდინარე წელს კონკურსის ფარგლებში მივიღებთ არაერთ საინტერესო განაცხადს. ასევე უკვე გვაქვს კომუნიკაცია არაერთი გამომგონებლის მხრიდან, რომელსაც თქვა გარკვეული კითხვები ჰქონდათ სააპლიკაციო ფორმის შევსების პროცესში. საკონტაქტო ინფორმაცია, ვის დაუკავშირდნენ და ვის მისწერონ კითხვების შემთხვევაში, არის განთავსებული ასევე გამოგონება ჯი ვებგვერდზე. შესაბამისად, ნამდვილად გვაქვს ამბიცია, რომ აღმოვაჩინოთ ისეთი გამოგონებები, რომელიც შესაძლოა შემდეგ უკვე თქვა ერთი რეგიონიდან მეორე რეგიონში მოხდეს პროტოტიპის ტესტირება, ან სულაც გლობალურად მოხდეს კონკრეტული გამოგონების მარკეტინგი. დავადა აქვთ აპლიკანტებს აპლიკაციის შესავსება. 15 აგვისტომდე მიმდინარეობს განაცხადების მიღება. კიდევ ერთხელ უნდა აღნიშნო, რომ გამოგონება ჯის ესტუმრონ Facebook-ზე გვერდი ქართული გამოგონებების მუზეუმი, სადაც მეტ ინფორმაციას შეიტყობენ თავად კონკურსის შესახებ და 15 აგვისტომდე გაგრძელდება განაცხადების მიღება. ველოდებით, როგორი იქნება აქტიურობა და დიდი სიამოვნებით.
ამოგონებით, გავეცნობით, შემდეგ გამოგონება ჯიზე, მათ შორის აპლიკანტების იდეებს და იმ გამოგონებებს, რომელიც მათ აქვთ. Მადლობა, დიდი წარმატებას გისურვებთ თქვენ და ამ პროექტში მონაწილე ყველა დაინტერესებულ ადამიანს. Cecilia Verzadze, UNDP-ის გადაწყვეტილების იდენტიფიცირების ხელმძღვანელის მასპინძლობით საქმიანი დილას ეთერში.